არის საყენებაზე პოლიტიკური შეფასებები და პოლიტიკური შეფასება უკვე მიეცა ამ ფაქტს ოპოზიციის მხრიდან, რომ ეს იყო პოლიტიკური დონა და ეს გადაწყვეტილება უცხოეთის საფეხურიდან იყო შეფეთილი. როგორ შეფასებთ თქვენ ამ ფაქტს, რამდენად სწორი იყო პროკურატურის ოცნებითი მიხეილ სააკაშვილის ჯვარისკაცი? თავისთავად გამომდინარე იქიდან, რომ კანონზომიერება არსებობს ამ ქვეყნად და უბრალოდ შემთხვევაში, რასაც დასწრეს, იმას მოიმკი, რაც არ უნდა უსიამოვნო იყოს საკუთარი არჩეული პრეზიდენტის მიმართ სისხლის სამართლის საქმის წამოწყება, დასაკვირველია, უნდა გავაცნობიეროთ ის ვალდებულებები, რომელიც თითოეულ მოქალაქეს გააჩნია სახელმწიფოში და მით უმეტეს მაღალი თანამდებობის პირებს. სასიამოვნო ამაში არ მგონია რაიმე იყოს, თუმცა მე არ ვეკუთვნი იმ გამწარებულ თანამემამულეთა რიცხვს, რომელთაც შეიძლება დღესასწაულად მიაჩნია ასეთი ვითარება. ამიტომ საუბარი პოლიტიკურ საფუძველზე ნებისმიერ შემთხვევაში იქნებოდა, რადგან ისეთი რანგის პოლიტიკოსების ჩადიოდნენ დანაშაულს, რომელთაც ვერ გაუტოლებდი რიგით ავასაკს. თანაც ეს უფრო სისტემური ხასიათის იყო, როგორც ვაგვირდებით, ვიდრე რაიმე ინდივიდუალური სადიზმის ვერ განკურნებული რეალობა. დღეს ცხადია ნაციონალურ მოძრაობას აქვს გარკვეული საფუძველი, რომ ფოთი იყოს მისი თანამდები 24 საათის განმავლობაში, მაგრამ ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ იმ მოსახლეობის განწყობები, რომლებიც წლების განმავლობაში უსამართლობის ჭაობში იყო ხელოვნურად ჩაძირული, რომ აღარაფერი ვთქვათ იმ ახალგაზრდათა სულებზე, რომლებიც ამ ქვეყნიდან გაუჩინარდნენ სწორედ ასეთი ავაზაკური ქმედების გამო ზოგიერთი სტრუქტურის მესვეურთა მხრიდან. ისევ ვიტყოდი, რომ ჩვენ უკანასკნელი წლის განმავლობაში მოწმენი ვიყავით ერთი მხრივ მოლოდინისა, ასეთი განვითარების სცენარის და ასევე იყო სრულიად მიუღებლობა გაფიქრებისთვისაც კი, რომ ასეთი დღე დადგებოდა. საქართველო არ გახლავთ ცალკე პლანეტა. მას სურს თუ არ სურს მოუწევს გარკვეული ანგარიშის გაწევა, არა მხოლოდ საკუთარი მართლმსაჯულების სისტემის ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ ზოგადად საერთაშორისო სტანდარტებზე დაყრდნობითაც გვექნება ვალდებულება, რომ დავანახოთ ყველას ჩვენი ევროპული იერი. ვერ გეტყვით, რომ შიდა საქმეებში ჩარევა ეხალისება რომელიმე სხვა სახელმწიფოს, მით უმეტეს ცივილიზებულ სახელმწიფოებს, მაგრამ დღეს ისეთი ვითარებაა, რომ სრულიად ბუნებრივად გვეჩვენება სენატორთა ჯგუფის განცხადება, რომელიც თავკაცობს ბატონი მაკ-კეინის მიერ. დასაკვირველია, ისინი არიან იმედგაცრუებულნი ამ ფაქტით, თუმცა რაიმე კონკრეტულ შეუთავსებლობას სამართალთან ჯერჯერობით ვერავინ აღწევს. შესაძლებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ ჩვენი პროკურატურა იყო არც თუ სოლიდურად წარმოჩენილი უკანასკნელი დღეების განმავლობაში, როცა თითქოს ამდენწლიანი ნამზადი რაღაც წუთების განმავლობაში უნდა ყოფილიყო გამომცხვარი. როდესაც 11 საათზე მოწმეს ელოდები და 2 საათზე ის უკვე ბრალდებულია, ასეთი ისტერიული ტემპი
რომ ყოფილიყო გამოძიების მიერ შეთავაზებული 2012 წლის ოქტომბრის მერე, დღეს საქართველოს უკვე დამშვიდებული იქნებოდა და ექნებოდა სრული სიამოვნება მხოლოდ მომავალზე ფიქრის. სწორედ იმიტომ, რომ გასული წელიწადი ნახევარი იყო აბსოლუტურად გაუგებარი პოლიტიკა სამართლიანობის აღდგენის მიმართ, უკვე დღეს უფრო მძიმე ვითარებაში ვიმკით იმ შედეგს, რომელიც შეიძლება ბევრად ნაკლებად მტკივნეული ყოფილიყო წელიწად ნახევრის წინ. არ გულისხმობ ამ შემთხვევაში მაინც პრეზიდენტის მიმართ ბრალდებების საყენებას, მაგრამ ვიყოთ გულსხმევინი სოლიდური წილი ასეთი გაავებისა ჩვენი პროკურატურის, გარდა იმისა, რომ მათ გააჩნიათ კანონიერი საფუძველი ასეთი ბრალის საყენებისა, გახლავთ ის ქცევის კოდექსი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დარჩენილმა შემადგენლობამ თავს მოახლია პარლამენტს, ახალ ხელისუფლებას და ზოგადად საზოგადოებას. ეს მცდარი ნაბიჯია დარწმუნებული ვარ ამაში და ვწუხარ, რომ ამ ახალგაზრდა შემძლე პოლიტიკურ ძალას არავინ ყავს რჩეველი იმისა, თუ როგორი ურთიერთობს საზოგადოებასთან და როგორ მოახერხოს იმ გადაცლომათა გადაფარვა, რომლისოდაც მათი პოლიტიკური პერსპექტივა ნამდვილად დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ამას იგი საწინააღმდეგო სრულიად ქმედებები მოჰყვა და დღეს პრაქტიკულად არც ერთი გამოსვლა, არც ერთი კომენტარი რომელიმე თემაზე არ ვრცელდება ამ პოლიტიკური ძალის მიერ ერთ წინადადებაში, რომ არ მოიხსენიონ პუტინი და ივანიშვილი. ასეთი პრიმიტიული მიდგომა ჩემის აზრით უპირველეს ყოვლისა ნებს ქართულ სახელმწიფოს, რადგან ეს გახლავთ სრულიად მკაფიო მცდელობა იმისა, რომ ევროპა, ამერიკა და ცივილიზებული სამყარო დაარწმუნონ, რომ დღევანდელი ასოცირება საქართველოსთან ევროკავშირისა არის ასოცირება პუტინთან. სინონიმად გახდა ამ ორი გვარის, გასაკვირველია, ახალისებს პუტინს, მაგრამ ქვეყანას ნამდვილად ნებს საერთაშორისო ასპარეზზე. ჩვენ წინ გვაქვს საკმარისი დრო იმისთვის, რომ დავწმუნდეთ საყენებული ბრალდებების სამართლიანობაში. ჯერჯერობით ვერც ერთი ადვოკატი ვერ მოვისმინე, არა მარტო ამ შემთხვევისა, არამედ წინა გახმაურებული საქმეების მიმართ გამოთქმული სერიოზული სამართლებრივი ტერმინოლოგიით გაჟღერებული თემები. ჯერ ვიდრე რაიმე დოკუმენტი გამოვა პროკურატურიდან, უკვე ზოგიერთი თვითმარქვია ადვოკატის მიერ იწყება ისეთი მჭახე პოლიტიკური განცხადებების კეთება, თითქოს თავადაც პარლამენტარი იყოს და რაღაც დისკუსიაში შედიოდეს ოპონენტთან. ამიტომ ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ მედიას უნდა ჰქონდეს ქცევის კოდექსი და ეთიკის საბჭოები, არამედ ადვოკატებსაც უნდა სრულიად მკაფიო მინიშნებები უნდა ჰქონდეს ეთიკური და ისეთი თემების მიმართ, რომელიც შეუფერებელი არ უნდა იყოს თავად ადვოკატის პროფესიასთან. მე მართალი გითხრათ, ერთი არხიდან მეორეზე ვრთავ ხოლმე სხვადასხვა ტელეარხს ვეძებ, რომ მოვისმინო სამართლებრივი შეფასება ამ ფაქტის. არც ერთი ადვოკატი ამით დაკავებული არ არის. მათაც, როგორც ჩანს, რაღაც ფიცი აქვს დადებული რომელიმე მოგიზგიზე კოცონთან, რომ მხოლოდ ივანიშვილზე და პუტინზე უნდა ილაპარაკოს ერთი და იმავე წინადადებაში. ასე შორს ვერ წავალთ. ეს გზა, რაც არ უნდა მძიმე იყოს, უნდა გავიაროთ ღირსეულად, რომ დავამთავროთ ერთმანეთის ჯიჯგნა. ზოგადად საზოგადოების ინტერესი ნამდვილად აღარ არის საპარლამენტო სხდომების მოსმენა.
უკვე ისე მიმართავენ ერთმანეთს დეპუტატები, რომ ალბათ ბევრ ამომრჩეველს განურჩევლად იმისა, ვინ აირჩია იგი, ვინ არის მისი რჩეული, აქვს გარკვეული სირცხვილის გრძნობაც და უკმაყოფილებისაც, რომ ნაცვლად სოლიდური მსჯელობისა ქვეყნის პერსპექტივაზე მუდმივად ურთიერთბრალდებების რეჟიმში იკარგება დროც და სახსრებით არსებული პარლამენტის სასარგებლოდ. ბატონო, თქვენ წეგან ახსენეთ, რომ მიხეილ სააკაშვილი 14-ზე ყავდა დაბარებული დაფიქსირდა, ხოლო 20-ზე მას გაიწაუყენეს. ჩვენ როგორც რომ უწყებამ მიხეილ სააკაშვილი ადრეც დაიბარა, თუმცა ის არ გამოცხადდა. ხელისუფლებამ და შესაბამისად პროკურატურამ იცოდა ძალიან კარგად, რომ მიხეილ სააკაშვილი არ გამოცხადებოდა და მათ ერთგვარად ექნებოდა იმ საშუალება, რომ ელაპარაკათ როგორი მშიშარა მიხეილ სააკაშვილი და მეორე მხრივ ის რომ თქვა დათანხმებული იყო სააკაშვილი და ჩამოსულიყო დაკითხვაზე, ხომ არ იყოს ერთგვარი ჩამოტყუება, რომ შემდეგ დაეკავებინათ სააკაშვილი და ამ ხომ არ იყენებს პროკურატურა თავისას სახალხო მდგომარეობაში და თუ კი მოახერხებს პროკურატურა გამოაცხადებს საერთაშორისო ძებნა სააკაშვილი და რამდენად ექნება საერთაშორისო მხარდაჭერა ამ ფაქტს, როგორც იცით თქვენ? დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლება აცნობიერებს, რომ საქართველოს ციხეში მოხვედრილი სააკაშვილი ბევრად დიდი თავის ტკივილი იქნება ქვეყნისთვის, ვიდრე მისი ნავარდი ქვეყნიდან ქვეყანაში. მაგრამ სამართლებრივი ძებნის არ გამოცხადება ეს იქნებოდა სახელმწიფოებრივ ღირებულებებზე უარის თქმა. ჩვენ ამ აუდიტორიაში ახლა სადაც ვიმყოფებით შეიძლება არ გვაქვს რაიმე პირადი მოტივი სააკაშვილის წინააღმდეგ, მაგრამ ვიცით უამრავი შემთხვევა, როდესაც ჩვენი თანამემამულენი მზად არიან იგი და მისი თანამონაწილენი და თანამზრახველები პირდაპირ ლინჩის წესით გაასამართლონ. ამიტომ დაველოდოთ ისევ ამბობ სამართლებრივ მხარეს დღევანდელი პროცესისა. ჩემთვის, როგორც ერთი მოქალაქისთვის, მაინც დამაჯერებელი არ არის თემა, რომლის შესახებაც პირველად იგი წარუდგინეს სისხლის სამართლის საქმის აღზრდის რეალობა, ბატონ სააკაშვილს გულისხმობ 7 ნოემბრის თემას. რატომ? არა იმიტომ, რომ ეს დანაშაული არ იყო, არა იმიტომ, რომ არ უნდა დასჯილიყო შემოქმედი ასეთი უმსგავსობის. გვახსოვს რა ხდებოდა ტელეკომპანია იმედში. მაგრამ გამოხდა ხანი სულ ცოტა ნოემბრიდან დეკემბრამდე და მივხვდით, რომ მიუხედავად პირველი რაღაც კვახე კომენტარებისა 2008 წლის იანვარში ვინ და პირველმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშ უმცროსმა პრაქტიკულად ამნისტია გამოუცხადა სააკაშვილს, როდესაც მიულოცა რიგგარეშე საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება, ჯერ კიდევ ვიდრე ცენტრალური საარჩევნო კომისია დაიწყებდა ხმების დათვლას. ეს იყო სერიოზული ნიშანი ყველა სხვა ქვეყნის ლიდერისათვის და ეს ასეც მოხდა. ახლა იყო იმედთან დაკავშირებით ადრე ასეთი თემა, რომელიც წამოაყენა მეთიუ ბრაიზამ, რომელიც იმ დროინდელი საქართველოსთვის იყო რაღაც დროინდელი ცეკას ინსპექტორი საქართველოში. ის გახლდათ სახელმწიფო დეპარტამენტის წარჩინებული, რომელიც კურირებდა მათი თვალსაჩინით საქართველოს. ძალიან კარგად მახსოვს მისი გამონათქვამი ვაშინგტონიდან თეთრი სახლის ბანერის ფონზე, რომ თუ 2008 წლის იანვრის რიგგარეშე საპრეზიდენტო არჩევნებამდე ტელეკომპანია იმედის საინფორმაციო სამსახური არ დაიწყებს გადაცემებს, მაშინ ასეთ არჩევნებს არ ექნება ლეგიტიმაცია. არათუ საინფორმაციო გამოშვების, არამედ 10 დღით ან 2 კვირით ადრე
არჩევნებამდე საერთოდ ჩაქრა სიგნალი ტელეკომპანია იმედის, მაგრამ რატომღაც ლეგიტიმურობის საკითხის ნაცვლად თეთრმა სახლმა დიდი კმაყოფილებით მიუროცა სრულიად გაყალბებულ ვითარებაში გაპრეზიდენტება ბატონ სააკაშვილს. ამიტომ რეაგირება ასევე პროგნოზირებადია დასავლეთის, მაგრამ იმაში სარწმუნებული ვარ, რომ ეს სულაც არ იქნება პირველი და უკანასკნელი ბრალდება, რომელიც გაჟღერდება სააკაშვილის მიმართ. ის ცხადია, დიდი ალბათობით თავს აარიდებს საპყრობილეს, მაგრამ ქვეყანაში ჩამოსვლის პერსპექტივა მისი სულ უფრო ეფემერული ხდება. ეს ალბათ უკვე ნაციონალური მოძრაობის ოცნებაა და არა ქართული ოცნება, რომ თავად დაბრუნდნენ ხელისუფლებაში და შესაბამისი პატივი მიაგონ მათ მშობელსა და შემქმნელს. ეს რომ არ გამოქვეყნებულიყო ასეთი განცხადება, ის გამიკვირდებოდა, რადგან არაერთი შემთხვევა იყო, რომ რაიმე კრიტიკაც კი სააკაშვილის მიმართ გარკვეული წრისთვის არა მხოლოდ ამერიკაში მიუღებელი იყო და ესეც სრულიად ბუნებრივია, მაგრამ მე ყურადღებას მივაქცევდი ძალიან სოლიდურ ტაქტს და აკადემიზმს ამ განცხადებისა, განსხვავებით იმათგან, რაცაც ადრე ისმენდით ხოლმე. აქედან გამომდინარე, არ გამოვრიცხავ, რომ ეს შერბილებული ტონი გამოწვეულია იმ ფაქტით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პროკურორის ამჟამად თბილისშია და მისი თანამონაწილეობით ხდება ის, რაც ხდება. ყოველ შემთხვევაში მას რაიმე საპროტესტო განცხადება არ გაუკეთებია ამასთან დაკავშირებით. რამდენადაც ვიცი, პროკურატურაში მოევლიან კიდევ ახალ ჯგუფს, საზღვარგარეთელი ცნობილი ნავთსაჯულების წარმომადგენლებისა და ეს თუ არის გარკვეული ფარი ქვეყნისათვის, რომ იყოს დამაჯერებელი მისი ქმედება, ნამდვილად გარკვეული ეჭვის მომგვრელია, რადგან ქვეყანა, რომელიც თავად ვერ ახერხებს სამართლიანობის აღდგენას და საკუთარი სტრუქტურები სასამართლოს და პროკურატურის სახით თავად აყენებს მათ ეჭვს ქვეში, ვერ გეტყვით, რომ რაიმე მაინდამაინც სანდო პარტნიორი იქნება რომელიმე გაერთიანებისთვის, საიდქენაც მთელი გულის წადილით ვისწრაფით.